მოგესალმებით, დღეს ჩვენ სკოლამდელი განათლების შესახებ ვისაუბრებთ. სკოლამდელი განათლებაში იგულისხმება სივრცე, რომელიც ბაღის სახით არის ცნობილი. ამჯერად ჩვენ შემოგთავაზებთ უკვე ალტერნატივას, ვისაუბროთ ალტერნატიული ბაღის შესახებ, თუ რა ფუნქციას ატარებს ის და რა მიზნებს ემსახურება. ჩვენი სტუმარი ამ თემასთან დაკავშირებით იქნება ოლღა მუსხელიშვილი, რომელიც სკოლამდელი განათლების ექსპერტია. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა ჩვენს გაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი ჩემი შეკითხვა იქნება, ზოგადად სკოლამდელი განათლების ფუნქცია რა არის და რა მიზნებს ემსახურება ის თავის იდეაში და უკვე შემდეგ რეალიზაციაში. მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა, რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში. სკოლამდელი განათლება არის, ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი, სკოლამდელი ასაკი უფრო სწორად, ადამიანის ცხოვრებაში. ამ დროს ვითარდება მისი უნარები, ამ დროს ხდება ჩასახვა ყველაფრის იმისა, რისი განვითარება მერე მოხდება სკოლაში და უფრო გვიან. და ჩვენ ხმარობთ ტერმინს სკოლამდელი განათლება და არა სკოლამდელი აღზრდა, იმიტომ რომ სწორედ განათლების წლებია ყველაზე სწრაფად ადამიანის ბინი ვითარდება დაბადებიდან სადღაც 10 წლამდე და სწორედ აქ უნდა მოვასწროთ და განვითაროთ ბავშვს ყველა ის უნარი, რომელიც მერე მას დასჭირდება სკოლაში. თუ ჩვენ გამოვტოვეთ ეს პერიოდი, სკოლაში მერე გვიანია და ვეღარ აღვადგენთ. ბევრი სხვანაირად უყურებს და ბევრის გონებაში, ბევრი მშობლის გონებაში, ადამიანის გონებაში ბაღი არის სივრცე, სადაც ბავშვს ტოვებენ, ხო? და რაღაც კონკრეტულ დროს, დღის განმავლობაში ატარებს და შეიძლება მშობელი სხვა საქმეს აკეთებს პარალელურად, თუმცა რეალურად ეს ბაღი სკოლამდელი განათლებასთან ბმაში. რა ძირითად პრინციპებს უნდა ეყრდნობოდეს? რა თქმა უნდა, ბაღის ის ფუნქცია, რომელიც მას ისტორიულად ჰქონდა 20-მეოცე საუკუნის დასაწყისიდან, როცა ბაღები ჩამოყალიბდა ქარხნებთან და ფაბრიკებთან, რომ დედას ჰქონდეს საშუალება ან მამას მშობლებს ჰქონდეს საშუალება იმუშაოს, ეს ფუნქცია რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბავშვი მთელი დღე რჩება საბავშვო ბაღში. ამიტომ საბავშვო ბაღმა უნდა შეასრულოს ის მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც აქ ამდე სანამ ბავშვი წავიდოდა ბაღში ჰქონდა მშობლებს. აი ეს დამოკიდებულება ნარჩუნდება დღემდე, რომ ბაღი არ არის საგანმანათლებლო დაწესებულება. უკვე დიდი ხანია ევროპაში ბაღი ითვლება განათლების პირველ საფეხურად. დიდი მუშაობის და განვითარების შედეგია ის, რომ 2016 წელს საქართველოში მიღებულ იქნა სკოლამდელი განათლების კანონი, რომელშიაც წერია, რომ სკოლამდელი განათლება არის საყოველთაო უფლება. ესე იგი, პრინციპში ნებისმიერმა მშობელმა შეიძლება მოითხოვოს, რომ ჩემი ბავშვისთვის მინდა სკოლამდელი განათლება და ადგილობრივი თვითმმართველობა ვალდებულია უზრუნველყოს ეს განათლება. ადრე ეს არ იყო, მშობელმა უნდა იცოდეს, რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა ითამაშოს იმუშაოს ბავშვთან და უნდა ძალიან ბევრი თავისუფალი დრო ჰქონდეს ამისთვის, ხო? დილიდან საღამომდე ბავშვს ჭირდება აი ეს ურთიერთობა. ყველა მშობელს არ აქვს ან ამის ცოდნა შეიძლება არ ჰქონდეს, ან ამის შესაძლებლობა და ყველაზე ისეთი სპეციალისტიც რომ იყოს, სოციალური უნარების განვითარება სახლის პირობებში მაინც ვერ მოხდება და ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უნარებია, სოციალურ-ემოციური განვითარება ბავშვის. იმ ვითარებაში ასეც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ, ხო, ეს COVID პანდემიასთან დაკავშირებით. საინტერესო, რა გავლენა ქონდა, ვთქვათ, თქვენი დაკვირვებით ბაღების ფუნქციონირებაზე და ის რეგულაციები, რაც დაწესდა, რამდენად იყო მოქნილი არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით? თითქმის მთელი წელი არ მუშაობდა ბაღები. ეს იმ ასაკში, სადაც ყოველი თვე არის მნიშვნელოვანი განვითარებისთვის, არის ისეთი დანაკარგი, რომლის გამოსწორება უბრალოდ შეიძლება ვერც მოახერხოთ. ბაღი უნდა იხურებოდეს ბოლო მომენტში, ჩვენთან პირიქით ხდება. პირველი რაც დაიხურა ბაღები, რეკომენდაციები ყველაზე ბოლოს შემუშავდა ბაღების. სკოლა უფრო მნიშვნელოვნად იწყება და უფრო ადრე გაიხსნება სკოლა და უფრო გვიან დაიხურება ვიდრე ბაღი. თუმცა ეს არ არის სწორი მიდგომა. ცენტრალური ხელისუფლებისთვის, რა თქმა უნდა, უფრო ადვილია აი მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ყველა ბაღი დაიხუროს და გამართლებულიც არის ერთის მხრივ, ვერც დაადანაშაულებ, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ დიდი ოჯახები გვაქვს საქართველოში, ამიტომ პატარებს შეუძლიათ მოიტანონ ეს COVID-ი ბებიებთან, ბაბუებთან, მათთვის ეს ძალიან საშიშია და
მიდგომა გასაგებია, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, აი უფრო რომ ყოფილიყო აი ასეთი მიდგომა როგორც საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმართ, შეიძლება მთავრობა დაფიქრდებოდა ასეთ საკითხებზე, აი ერთბაშად არ დახუროთ ბაღები მთელ საქართველოში, მაგალითად არ დაიხუროს ბაღები პატარა სოფლებში, სადაც არ არის საშიშროება, აი მაგალითად სკოლების მიმართ იყო ასეთი დიფერენცირებული მიდგომა, გაიხსნა სკოლები პატარა დასახლებულ პუნქტებში, ხოლო დიდ ქალაქებში არ იყო გახსნილი. აი ამ კუთხით რა პრობლემები დგას ქართულ ბაღებში? ბუნებრივია, ძალიან დეტალიზებას ეხლა მე ვერ კითხავთ, უბრალოდ ზოგადი პრობლემების და პრობლემატიკის შესახებ რომ რამდენიმე სიტყვით გითხრათ, რომ ჩვენო მაყურებლებმა უკეთ გაიგოთ. ერთი არის საკანონმდებლო პრობლემები. კანონი შემოვიღეთ 2016 წელს, მივიღეთ ეს კანონი და შემუშავდა ამავე დროს სტანდარტები საგანმანათლებლო და პროფესიული მასწავლებლებისთვის და ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ამ კანონის იმპლემენტაცია აქამდე რამდენი წელი გამდა, ხო? არ ხდება, იმიტომ რომ მაგალითად ბაღებმა ვერ მიიღეს აქამდე ავტორიზაცია. რატომ? იმიტომ რომ მთავრობა არ შეიმუშავა ავტორიზაციის წესი. აქამდე არ არსებობს ინფრასტრუქტურის სტანდარტი. აქამდე არ ხდება მასშტაბლებების გადამზადება, რომელიც იყო მათ კვალიფიკაციის ამაღლება, რომელიც იყო ჩადებული კანონში, რომ უნდა მომხდარიყო ძალიან მოკლე ვადებში. შესაბამისად მასშტაბლებები ვერ ღებულობენ ახალ სტატუსს, რომელიც კანონით ეკუთვნის ახალ პედაგოგის სტატუსი, რომელიც უნდა მიიღონ გადამზადების შედეგად, და რის შედეგად მათ მოემატებათ ხელფასი. ესეც ძალიან დიდი პრობლემაა, მასშტაბლებების ძალიან დაბალი ხელფასები, შესაბამისად არაპრესტიჟული პროფესია არის საბავშვო ბაღის მასწავლებელი და აი თქვენ თვითონ ხედავთ რა გენდერული უთანასწორობაა, მამაკაცები საერთოდ არ მიდიან ამ პროფესიაში, თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა რომ ქართული ყოფილიყვნენ. დიდი პრობლემაა გადატვირთული ჯგუფები, იმიტომ რომ რაღაც კვალიფიცირებული არ უნდა იყოს მასწავლებელი, როცა ჯგუფში არის 30 ბავშვზე მეტი, სხვა კანონი გვეუბნება თბათაშორის რომ ჯგუფში შეიძლება იყოს მხოლოდ 30 ბავშვი, ეს მაქსიმუმი ოთახი საკმარისად დიდია და ამ 30 ბავშვთან უნდა მუშაობდეს ორი პედაგოგი. რეალურად გვაქვს 30-ზე მეტიც, თბილისში აგერ ბაღებში 40 აღემატება ზოგან ბავშვთა რაოდენობა, ბათუმშიც არის 30-ზე მეტი, ჯგუფებში პატარა სოფლებში უკეთესი მდგომარეობა რა თქმა უნდა და არ არის ის ორი პედაგოგი რომელიც უნდა იყოს. მინდა რომ შემოვიტანოთ ეს ტერმინი, რომელიც უკვე ალტერნატიული ბაღის სახით არის ცნობილი. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ბაღზე როგორც არსებულ გამოწვევაზე, თქვათ სკოლამდელი განათლების მნიშვნელობა, თქო ალტერნატიული ბაღის იდეის საჭიროება და თავისებურება რა გახდა და ეს მოდელი დანერგილია და მოკლედ რომ გაგვიზიაროთ ის გამოცდილება, რაც უკვე დაგვიგროვდა ამ კუთხით როგორც სახელმწიფოს. ესე იგი ჩვენი ორგანიზაცია კივიტას გეორგიკა უკვე 20 წელზე მეტია არსებობს და ჩვენ მუშაობდით ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდასაჭერად, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ დემოკრატია ქვეყანაში ეფუძნება ადგილობრივი თვითმმართველობის სიძლიერეს. როცა 2007-ში მოხდა ბაღების გადაცემა ადგილობრივ თვითმმართველობაზე, აი 2007 2006 წლიდან ბაღები არის თვითმმართველობის ექსკლუზიური უფლება, აი ამ წლიდან ჩვენ დავიწყეთ სკოლამდელი განათლებაში მუშაობა. იმ დროს ხდებოდა ასე, ბაღები გადაეცა თვითმმართველობას ყველანაირი მეთოდოლოგიური დახმარების გარეშე, ყველანაირი ფინანსების გარეშე, ძალიან გადაისროლეს ასე ვთქვათ. მასობრივად დაიწყო თვითმმართველობებმა ბაღების დახურვა და შენობების გაყიდვა. აი ამ დროს ჩვენ გავეცანით ევროპის გამოცდილებას პატარა სოფლებში, სადაც არ იყო ბაღები, მაგრამ იყვნენ ბავშვების სკოლამდელი ასაკის, ჩვენ დავაწყეთ ეგრეთ წოდებული ალტერნატიული საბავშვო ბაღების შექმნა. რას ნიშნავს ალტერნატიული სიტყვა? ეს არის ალტერნატიულად ორგანიზებული ბაღი, მოგით ასე ვთქვათ. ასეთ ბაღს არ სჭირდება დიდი ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ იქ არ ხდება ბავშვებისთვის საჭმის მზადება, არ არის საჭირო დიდი შტატი. ბავშვები მოდიან დილით საუბნის მერე
ბაღში ჩებიან 4 საათი და მიდიან მერსახში და საათში სადილობენ. ერთი ჯგუფია შერეულ ასაკობრივი როგორ წესი და ამ ჯგუფთან მუშაობს ერთი მასწავლებელი. ჩვენ უზრუნველყოფთ მასწავლებლის ტრენინგს, ჩვენ უზრუნველყოფთ ყველანაირ აღჭურვილობას, რაც საჭიროა ოთახისთვის, ეს იყო ავეჯი თუ სათამაშოები თუ წიგნები თუ ყველაფერი და ჩვენ მივდიოდით ყველაზე, აი ეს ვთქვათ, იზოლირებულ, მივარნელი არ მინდა ვთქვა სიტყვა, სოფლებში, მაღალმთიან სოფლებში, უმცირესობებით დასახლებულ სოფლებში, აი იქ სადაც დაჭირვები ყველაზე მეტი იყო. და თქვენ წარმოიდგენთ, მე ძალიან კარგად მახსოვს, როცა ჩვენ ჩამოგვქონდა წიგნები ამ ბაღებისთვის, მთელი სოფელი გროვდებოდა ხოლმე და ამ წიგნებს ათვალიერებდნენ, იმიტომ რომ ალით არ ენახათ იქამდე ეს დახურათებული ალბომები და იმიტომ რომ არ არის იქ შესაძლებლობა იმ სოფლებში, იმდენი შესაძლებლობა როგორც ქალაქის ბავშვებს აქვს, აქ თეატრიც არის, მუზეუმიც არის, ნუ უამრავი საშუალება არის, წიგნების მაღაზიები არის, სათამაშოების ხანაერი იმ სოფლებში არაფერი არ იყო მაშინ და ეხლაც ნაკლებად არის სამწუხარო და ამიტომ იმ ბავშვებს განსაკუთრებით ჭირდებათ და განსაკუთრებით ცუდია თუ იხურება ბაღები სწორედ ასეთ სოფლებში. სამასამდე ასეთი სოფელი, ასეთი წერტილი გვაქვს ჩვენ საქართველოს მასშტაბით და ზემო აჭარაში თქვენს რეგიონში 20-ოდე ბაღი გვაქვს გახსნილი სამივე მუნიციპალიტეტში. ქალბატონო ოლღა, ჩვენ სწორედ იმისთვის, რომ უკეთ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა და გაირკვიოს ამ სპეციფიკა, შესაძლებლობამდელი განათლება ქვია და ამ შემთხვევაში ალტერნატიული ბაღების ფუნქციონირება, ჩვენ მოამზადეთ რეპორტაჟი აჭარაში არსებული ერთ-ერთი ალტერნატიული ბაღის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ეს ვნახოთ და უკვე აი ამ კადრებიდან გამომდინარე ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ ფუნქციონირებს და რა მიზნებს ემსახურება თუნდაც ეს ბაღები. ჩვენს მუნიციპალიტეტში 2016 წლიდან თანამშრომლობა განვახორციელეთ კივიტას გეორგეკას ქართულ-პოლონურ ორგანიზაციას და ჩვენს მუნიციპალიტეტს შორის. კივიტას გეორგეკამ 5 ალტერნატიული ბაღი გახსნა 2016 წელში. ძალიან კარგი პროგრამა არის, მიესალმა მთელი შვახევის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა, იმდენად რამდენადაც ეს უშუალოდ მოსახლეობაზეა მორგებული, სოფლის მცხოვრებლებზეა მორგებული ეს პროგრამა და პლუს ამას მორგებულია იმაზეც, რომ არც ერთი სკოლამდელი ბავშვი არ დარჩეს სასკოლო განათლების გარეშე. ჩვენ მოაქვს მაღალმთიანი სოფლები, სადაც სასკოლო ბავშვები ყავს 2, 3 და ეს ბავშვები რომ არ ყოფილიყვნენ სკოლამდელი განათლების გარეშე. ქონდა ასეთი პრეცედენტი, ხაბელაშვილების ბაღში ქონდა ალტერნატიული ბაღი და კონტინგენტი გაიზარდა, სოფლის მოსახლეობის მოთხოვნაც წამოვიდა, თანხები გამოიცებნა, ინფრასტრუქტურული სამუშაოები ყველაფერი დაფინანსდა და ჩაენაცვლა ჩვეულებრივი საჯარო ბაღით, რომელიც დღესდღეობით ძალიან წარმატებულად ფუნქციონირებს. ასევე გვექნება ჯაბნიძეების ალტერნატიული ბაღი, ალბათ სადღაც ერთ თვეში ჩვეულებრივ ბაღად ჩამოყალიბდება. მომავალი წლისთვის იგეგმება დღვანის ალტერნატიული ბაღის ჩანაცვლება ჩვეულებრივ ბაღით და ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. თამარ ფალავანდიშვილი, ვიმუშაობ მასწავლებლად ალტერნატიულ ბაღში. სიტყვავს 17 ბავშვი, ანუ ყოველთვის დადის 15 ბავშვამდე მინიმუმ. ერთწლიანი კონტრაქტი იყო, ანუ არასამთავრობო გახსნეს კივიტას ფირმისა თბილისში. იქ ვიყავით ტრენინგებზე. ძალიან დიდი სიყვარულით და სიამოვნებით ვაკეთებ ამ საქმეს. მინდა რომ როგორც სხვა ბაღები განათლებული და წარმატებული ბავშვები გაიზარდონ, რაც შემეძლება მე ყველანაირად ხელს შეუწყო. მუნიციპალიტეტის თვითონ ფუნქცია, როგორც თქვენ თვით არის ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინება. თუმცა მოსახლეობა ყოველ სიახლეს ყოველთვის ხშირად ეჭვის თვალითაც უყურებს. საინტერესოა ალტერნატიული ბაღების აღქმა მათი განმოსახედიდან როგორი იყო და როგორ მიეჩვიეთ, თუნდაც აი ამ ახალ რესურს. ჩვენ ველუბნებოდით ხოლმე, მოდით მოსინდოთ. მოდით ჩვენ გავხსნით ამ ბაღს და ერთი თვის შემდეგ თუ თქვენ აღარ მოინდომებთ, ნუ ჩვენ წავიღებთ ჩვენ ყველაფერს და გადავალთ სხვა სოფელში და თუ არ გაგმაყოფილებთ ასეთი მომსახურება.
თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთხელ არ მომხდარა ისე, რომ ჩვენ მოგვიხდა აბარგება ასე ვთქვათ სოფლიდან, იმიტომ რომ ერთი თვის შემდეგ ბავშვის განვითარებაში იმხელა ნახტომს აფიქსირებდნენ მშობლები, იმდენად იცვლებოდნენ ბავშვები, იმდენად თვალსაჩინო იყო აი ეს განვითარება, რომ ბავშვები, რომ მშობლები ბედნიერები იყვნენ ხოლმე და მადლობების მეტი არაფერი გვეთქმის ხოლმე, ასე ამბობდნენ. რაც ეხება თვითმმართველობის დამოკიდებულებას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდებოდა ადგილობრივ თვითმმართველობასთან შეთანხმებით. ადგილობრივ თვითმმართველობას უნდა გამოეყო ჩვენთვის რაღაცა ოთახი, იმ ოთახში რომ მოგვეთქო ეს ჯგუფი, ხო? ზოგჯერ იყო ბიბლიოთეკაში, ზოგჯერ ეს იყო სკოლის კლასი, ზოგჯერ ეს იყო გამგეობის შენობაში. ერთხელ სოფლის რწმუნებული გავიდა საკუთარი კაბინეტიდან და გვითხრა, ოღონ თქვენ გააკეთეთ აქ რამე, მე წავალ სამე კუთხეში დავაყენებ მაგის ატერმაგიდას. და ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ვაძლევდით ხელფას მასწავლებელს, ხოლო ერთი წლის მერე ჩვენ ჰქონდა დადებული მემორანდუმი ადგილობრივ თვითმმართველობასთან. Да, ერთი წლის მერე ამ ხელფასის გადახდას უკვე ახდენდა ადგილობრივი თვითმმართველობა. განათლებაში ყველგან ასევე არსებობს, თქვათ, როგორც ვიცით, თქვათ, საჯარო და ამ შემთხვევაში კერძო ინსტიტუტები, მე გულს ხო, ამ შემთხვევაში საჯარო ბაღებიც გვაქვს კერძო ბაღებიც, ასევე როგორც სკოლა, ასევე როგორც უნივერსიტეტი, ხო? ამ კუთხით კანონმდებლობა თუნდაც და სახელმწიფო როგორ ფიქრობს და ზრუნავს იმაზე, რომ თუნდაც საჯარო ბაღში ის სტანდარტები იყოს დაცული, რაზეც ჩვენ უკვე საუბრის დასაწყისში ვისაუბრეთ. აი, მე ვახსენე, რომ ჩვენ კანონი მივიღეთ 2016 წელს, მაგრამ იმპლემენტაცია დღემდე არ ხდება ბოლომდე. უნდა ყოფილიყო ავტორიზაციის წესი შემუშავებული მთავრობის მიერ და ეს ავტორიზაცია უნდა გაევლოთ როგორც კერძო, ასევე საჯარო ბაღებს. კერძო ბაღებს რომ გაევლოთ ავტორიზაცია, ეხლა ისინი იქნებოდნენ რეგისტრირებულნი როგორც საგანმანათლებლო დაწესებულებები. ამ მომენტში არ არიან ასე ჩვეულებრივი შეფასები არიან და ამ წუთას ერთადერთი რაც შეუძლია გააკეთოს მთავრობამ, დახუროს ან გახსნას ეს ბაღი პანდემიის გამო. არანაირ კონტროლს კერძო ბაღი ამ წუთას სახელმწიფოს მხრიდან არ ექვემდებარება გარდა აი სანიტარული, აი ვინაიდან წვება ხდება იმ ბაღებში, აი ის ორგანიზაციები, რომელიც რესტორნებს აკონტროლებენ მაგალითად, ასევე აკონტროლებენ კერძო ბაღებს. სტანდარტები, რომელიც ეხლა მოქმედებს, სავალდებულო უნდა იყოს, არის ეხლაც კერძო ბაღებისთვის. როცა ისინი დარეგისტრირდებიან ბაღებად, შეიძლება მათ ნაკლები პრობლემა ექნებათ. აი კეთილი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ოლღა მუსხელიშვილი იყო ჰეშთეგის სტუმარი, სკონდელი განათლების ექსპერტი. მადლობა. კარგად ძანდებით.